მოგესალმებით, ამ ვიდეოში საუბარი გვექნება უკვე უფლება მოსილებებზე, რომლებიც შეიძლება არსებობდეს ამა თუ იმ ფაილზე ან ფაილთან ან ფოლდერთან დაკავშირებით. Სუ არსებობს სამი ტიპის უფლება მოსილება და მეოთხე ვარიანტია ამ უფლება მოსილებების საერთოდ არ არსებობა. არსებობს read, ანუ როდესაც შეგვიძლია ფაილის წაკითხვა, არსებობს write, როდესაც შეგვიძლია ფაილში ცვლილებების შეტანა და რაღაცეების ჩაწერა. მაინც და მაინც ჩემ ფისოს მოუნდება ხოლმე მაშინ მოსვლა, როცა მე ჩაწერას ვაწარმოებ. ანუ write-ი ვთქვი და არსებობს კიდე x-ით აღინიშნება executable, execute, ანუ აღსრულების უფლება მოსილება. კეთილი, დავიწყეთ განხილვა ამ საკითხის. მოდით აქ სრულ ეკრანზე გადავიდეთ. როგორც გითხარით, არსებობს read, write და executable ვერსიები. ხო, აი, read, write, executable და შეიძლება არ არსებობდეს არავითარი კოთ მათი ვარიანტი. ახლა მოდით ნახოთ ასეთი რამე, რა კომბინაციები შეიძლება არსებობდეს, არა ეს არ გვინდა. შეგეძლოთ იმის მიხედვით, არის თუ არა ესა თუ ის უფლება მოსილება, არსებობს 7 ვარიანტი, 7 კომბინაცია ამ სამი მდგომარეობის 7 კომბინაცია. როცა არც ერთი მათგანი არ არის, მაშინ არ არის ფაილზე საერთოდ წვდომა. როდესაც არის მარტო x-ი, ფაილზე არის წვდომა იმისთვის, რომ აღსრულდეს მისი მოქმედება. ანუ executable გამოიყენება ძირითადად ისეთ ფაილებზე, რომლებიც რაც პროგრამებს წარმოადგენენ, სკრიპტებს წარმოადგენენ, თვითონ რომ შეუძლიათ რაღაცის გაკეთება. მე, ანუ რიგით მესამე, მაგრამ ნუმერაციით მეორე მდგომარეობა არის, როდესაც გვაქვს მხოლოდ w, ანუ write, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ფაილზე წვდომა და მასში ცვლილებების შეტანა, მაგრამ კითხვა არ შეგვიძლია, თქვენ წარმოიდგინეთ. მესამე მდგომარეობა არის, როდესაც არის w და x, ანუ როდესაც შეგვიძლია წვდომა აღსრულებისთვის და ცვლილების შეტანა მასში. მეოთხე მდგომარეობა, ნუ რიგით მეხუთე, მაგრამ ნუმერაციით მეოთხე მდგომარეობა არის read, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ფაილზე წვდომა მხოლოდ კითხვისთვის. მეხუთე მდგომარეობა არის, როდესაც შეგვიძლია read and execute, ანუ წაკითხვა და აღსრულება. მეექვსე მდგომარეობა არის read and write, ანუ როცა ვკითხულობთ და შეგვაქვს ცვლილებები ფაილში, და მეშვიდე მდგომარეობა აფა გულაობთ, კითხვაც შეგიძლია, ჩაწერა ცვლილებების შეტანა შეგვიძლია და აღსრულებაც შეგვიძლია. აი ეს 7 მდგომარეობა. ეს ციფრები 0 1 2 3 4 5 6 7 კიდევ გამოგვადგება და ასე რომ ყურადღება, ნუ მიაქციეთ ამ ციფრებს. კეთილი, ახლა ეს ჩავკეცოთ და ნახოთ ასეთი რაღაცა. გავხსნათ ტერმინალი და ვთქვათ შევიდეთ CD desktop და CD my dear. ხო? ნახოთ რა ფაილებია ჩვენ ფაქტურად, აი აი ფაქტურად შევედით, აი ამ ფოლდერში შევედით. ნახოთ რა ფაილები აქვს. ls, ხედავთ ეს ფაილებია. ახლა გამოვიყენოთ listing-ი, ანუ ls ბრძანება ოფციით l. როდესაც უფრო დაწვრილებით გრძლად long, გრძლად ვრცლად მოგვცემს ინფორმაცია. შეხედეთ ახლა ეს რატო გავაკეთე. ჩვენ აქვს გრძელი მწკრივი, ეს ფაილები უკვე მწკრივად არის და პირველი, რასაც ვხედავთ, არის აი ესეთი 10 სიმბოლოიანი რაღაც ჩამონათვალი. 10 შტრიხია და ზოგიერთი შტრიხი ასოებითაა შეცვლილი. რეალურად ეს შეიძლება ასე განვიხილოთ, აი ეს 10 შტრიხი. პირველი შტრიხი ეს არის, აი ეს პირველი შტრიხი
ანუ აეგ ASS არის თუ რა ტიპის ფაილია. თუ კი ეს ჩვეულებრივად რაღაცა ფაილია, მაშინ იქ არაფერი არ ჯდება. მინდა გაგახსენოთ, რომ Linux-ში ყველაფერი ფაილის სახითაა წარმოდგენილი, მათ შორის ჩვენ ფოლდერს რო ვეძახით, ისიც ფაილია, ოღონდ ფაილი, რომელსაც თავის თავში შეუძლია შეინახოს სხვა ობიექტები, სხვა ფაილები, და ამიტომ მათ განსხვავებისთვის ვეძახით დირექტორიას, იგივე ფოლდერს, ხო? აი რო შევქნათ ახლა mkdir, ანუ შევქნათ დირექტორია dirdiri clear და გაუშვათ იგივე ბძანება. შეხედეთ, ეს დირექტორია შეიქმნება, ვინაიდან ეს ობიექტი, ფაილი, დირექტორია წინ ჩაჯდა ფაილის ტიპი dir. ტიპები სხვადასხვა შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს სტეკი, შეიძლება იყოს სიმბოლური ლინკი. თუ სტეკია, აქ დსმაგივრად გაჩდება S-ი. თუ სიმბოლური ლინკია L-ი. არის კიდევ C, რომლის მნიშვნელობა ჯერჯერობით არ ვიცი, ვერ დავადგინე რა არის. და კიდევ სხვა ტიპებიც არსებობს ფაილებსა. მოკლედ, ეს პირველი შტრიხი სადგილას რაც შეიძლება ჩაჯდეს, გავარკვით. ეხლა რა არის შემდეგი შტრიხები? დარჩა 9 ეს ადგილი და ამ 9 ადგილზე 3-3 ფაქტურად ეს არის სამი ჯგუფი, 3-3 უფლება მოსილებით. პირველი არის user. ჩვენ წინა ვიდეოებში განვიხილეთ user-ი რა არის, როგორ შევქნათ და როგორ გავაუქმოთ და ასე შემდეგ. პირველ სამეულში აქ, აი ტიპების შემდეგ პირველ სამეულში აქ ვღებულობთ კომბინაციებს user-ისთვის. users, მიმდინარე users, რომლის account-შიაც ჩვენა ვართ, რა უფლება მოსილება აქვს ამ ფაილზე. შემდეგ მოდის group G. ანუ ეს ის ჯგუფია, რომელშიაც user-ია გაწევრიანებული, ძირითადად primary group-ზე არის საუბარი და am primary groups. შეგახსენებთ, რომ პირველად primary groups არის ის ჯგუფი, რომელიც ჯგუფების ჩამონათვალში პირველია. თუ ვერ ხვდებით რას გაურებით, კვლავ უყურეთ ვიდეოს ჯგუფების შესახებ და იქ არის ეს აღწერილი, რა არის პირველი ჯგუფი, მთავარი ჯგუფი რა არის. აი ჯგუფს რა უფლება მოსილებები აქვს, აქ იწერება ამ სამ ადგილში. კომბინაციები კი ვნახეთ, რა კომბინაციებიც არსებობს. და user-ებს და ჯგუფების გარდა კიდევ არსებობს others. შეიძლება იყოს მომხმარებელი, ანუ კომპიუტერზე იყოს სხვა მომხმარებელი, სხვა account-ი, რომელიც არც ამ ჯგუფის წევრია, რომელიც ეს primary group-ია და არც ეს user-ია. და ვგებულობთ მას, რა წვდომა აქვს, მას რა ტიპის წვდომა აქვს ფაილზე, რა permission-ია. ამის მიხედვით თუ განვიხილავთ ჩვენ ახლა თქვა პირველ ფოლდერს, ნახავთ რომ ეს არის დირექტორია. users, რომლის account-შიაც ახლა ჩვენ ვართ, მასზე აქვს სრული წვდომა, კითხვა, ცვლილების შეტანა და აღსრულება. ჯგუფს, primary ჯგუფს, რომელშიაც ის არის, აქვს მისი კითხვის და აღსრულების უფლება. და others, რომელიც არც user-ია და არც ამ ჯგუფში არის, ასევე აქვს კითხვისა და აღსრულების უფლება. ეხლა რომელ ჯგუფში ვართ, ეს ტერმინა, რომელ account-ში ვართ, რომელ user-თანა ვართ, ეს იმაში ტერმინალში საჩანს დავითში ვართ, მაგრამ ასევე შეგვიძლია ვნახოთ who am I ბრძანებით და აი დავითი. ლაპარაკია დავითზე, groups. დავითის primary group-ზე, ანუ პირველ ჯგუფზე დავითზეა ლაპარაკი, როცა ჯგუფებზე ვლაპარაკობ და others არის ნებისმიერი სხვა. შეიძლება ვთქვათ შევქნათ guest-ი და ის იყოს, ხო? კეთილი, ეს გავარკვით. ეხლა ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, შეიძლება თუ არა permission-ების
შეცვლა, ანუ უფლებამოსილებების შეცვლა. ეს ნამდვილად შესაძლებელია clear. ახლავემ. ეს შესაძლებელია და ამის ცვლილების სხვადასხვა გზები არსებობს. წამით. ცვლილებების შესატანად permission-ებზე გამოიყენება ბრძანება chmod. ახლა როგორ შეიძლება ეს გაკეთდეს? ნახეთ, ჩვენ გვაქვს აქ ფაილი F2, რომელიც რეგულარული ფაილია, არ არის არც ერთი არც დირექტორი, არც ტეგი, არც ლინკი სიმბოლური და ასე შემდეგ. მასზე დავითს, user დავითს აქვს სრული წვდომა, ჯგუფ დავითს აქვს სრული წვდომა და სხვებს არც არაფერი წვდომა არ აქვთ მასზე. მოდით გავაკეთოთ ისე, რომ სხვებს, აი ამ სხვებს ჰქონდეთ მასზე წვდომა, მასზე წვდომა ჰქონდეთ კითხვაზე და აღსრულებაზე. Rx-ი, აი ეგრო ჩაჯდეს R-ი, აი უკაცავთ, აი პირველი R-ი და ბოლო X. ეს კეთდება ასე. რა თქმა უნდა, ეს ბრძანება sudo-თი უნდა გამოვიყენოთ, sudo chmod და ნახეთ ახლა რას ვაკეთებთ. როგორც ავთქვით, არსებობს R-ი, read write, ა წამეთ არა, ეს არ მინდოდა მეთქვა, აქ არ არის. მოდით გავაკეთოთ აი ახალისა. როგორც ვისაუბრეთ, ხო, არსებობს user-ი, არსებობს group, ჯგუფი, არსებობს others და არსებობს a, რომელიც ნიშნავს all, ანუ ყველას, users-ს, group-საც და others-ს. ეხლა ეს რატო გითხრათ? ჩვენ გვინდა ჩვენ რომ სხვებს, ანუ others, მივანიჭოთ read the executable უფლებამოსილება. ამას გავაკეთებთ ასე. ნახეთ როგორ კეთდება. გამოტოვება, მე o plus i და დავწერთ კომბინაციას r-x-ი და ფაილის სახელი f2. დავაჭიროთ, გთხოვა პასვორდი. დავითის პასვორდია ამ შემთხვევაში, შეყვავს პასვორდი. Ну, გაკეთდა ასეთი რამე. შევხედოთ კიდევ ერთხელ, როგორი სურათი გვაქვს F4-თან, ხო? F4 ფაილთან. ასეთი სურათი გვაქვს, ახლა გავაკეთოთ LSLR. ძა გაუშვეთ ბრძანება LSLR გვინდა L-ი. LSLR. რა მომივიდა L-ი. ჩემდე სამარცხვინოდ უნდა ვთქვა, რომ RX-ი არ დაჯდა. რატო არ გაკეთდა? ა, შესაძლებელია ტირი არ უნდა დამეწერა ბოდიშით. კლია. მოდით აი ესე გავაკეთოთ. შევცვალოთ ეს ბრძანება. ვაღიარებ, შემეშალა. ანუ sudo chmod others და others მიემატოს უფლებამოსილება rx-ი f4 ფაილისთვის. გაუშვათ და დიახ, უბრალოდ ტირი არ უნდა ჩამეწერა. ახლა ეს არის f4 ფაილი, ჩვენ მქონდა აქ სუტირეები ბოლო სამეულში, მაგრამ ახლა დაჯდა უკვე rx-ი. ანუ ჩვენ შეგვიძლია დავამატოთ უფლებამოსილება. მოდით ახლა ასე გავაკეთოთ, რომ ჯგუფში ვინც დავით ჯგუფშია, მათ მოვაცილოთ ამ ფაილზე ზემოქმედების, ანუ მასში რაღაც ჩანაწერების გაკეთების უფლებამოსილება. ამის გაკეთება შესაძლებელი იქნება ასე. უკვე groups პლუსი არა, მინუსი დასჭირდება. წავშალოთ ესე და write-ი მოვაცილოთ. დავაჭიროთ და ნახოთ რა მოხდება. ნახეთ, ჩანაწერების გაკეთების უფლება მოსცილდა.
თუკი ჩვენ დაცა კლიერ თუკი ჩვენ ამ ბრძანებაში არ მიუთითებთ გროუპს, აი ვთქვათ რაიმე რაიმე ჯგუფს, ის გავრცელდება ყველაზე, იუზერზეაც, გროუპსზეაც და იმაზე რა ქვია others-ზეც. დავარტყათ, ნახოთ და შევხვ როგორც გითხარით, ყველგან ამოშალა. იგივე ეფექტი იქნება თუ ჩვენ ამ შემთხვევაში აქ ჩავწერდით თქვათ 100. აი ნახოთ, ვინაიდან W-ები ყველგან წაიშალა, ეხლა X-ებიც წავშალოთ, მარტო რიდინგი დაუტოვოთ. წამით, აი ესე. ნახოთ, კი ბატონო, 100 რო დაუწერთ, ანუ all-ს ყველას მოაცილა. ანუ თუ არ დაუწერთ, მაინც მასე იქნება და თუ დაუწერთ არც მასე იქ, ну, ერთი და იგივე ეფექტი აქვს. 100 დაწერას და საერთოდ არაფრის მითითება, რომელ ჯგუფზე გვაქვს ლაპარაკი, რომ user-ზე გვაქვს, group-ზე გვაქვს თუ რომელ სუბიექტზე გვაქვს საუბარი. others-ზე, group-ზე თუ user-ზე. ანუ ეს ნახეთ როგორ შეიძლება გაკეთდეს სუბიექტის მითითებით. გარდა ამისა, ჩვენ გვქონდა საუბარი, რომ არსებობს ასეთი ჩამონათვალი, რომელიც აღნიშნავს უფლებამოსილებების კომბინაციას. გაჩვენებთ ახლა შემდეგ ცხრილს, რომელშიაც შეიძლება ვნახოთ აი ესეთი რაღაცა. Ну, აქ რამდენიმე კომბინაცია განხილული. თუკი RWX-ია მოცემული, ეს ნიშნავს, რომ permission-ი ციფრებში გამოისახება, როგორც 7777, ვინაიდან და რადგანადაც მე7 მდგომარეობა RWX-ი, მე7 მდგომარეობა არის RWX-ი. ხოლო თუ ჯგუფების მიხედვით, სუბიექტების მიხედვით განვიხილავთ, user-ში 7 ნიშნავს, რომ RWX-ია, group-ში 7 ნიშნავს, რომ RWX-ია და other-ში RWX-ია. აი ახლა მოდით ასეთი რამე გავაკეთოთ. ეს რა შეიძლება გამოუდგეს? clear. გადავწყვიტეთ, რომ ის უკვე ნახსენები ცნობილი F4 ფაილი გვინდა ფაილზე გვინდა მივანჯოთ ყველანაირი უფლებამოსილება. 7 უი, წამით. დმ 7777 რო დავწეროთ და enter-ს დავარტყათ. LSL და შეხედეთ. ისეთივე ეფექტი გქონდა, რო დაგვეწერა ჩვენ პლუს RWX-ი რო დაგვეწერა, ზუსტად იგივე ეფექტი ქონდა. ან აქ შეიძლებოდა დაგვეწერა A + RWX-ი. თუ ვთქვათ, ჩვენ გავაკეთებთ ასეთ რაღაცას. შეხედეთ 7 5 5. ეს ნიშნავს, რომ პირველი რიცხვი ეკუთვნის users და ეს ნიშნავს, რომ users ექნება RWX-ი უფლებამოსილება. Groups ექნება, თუ არავსდები, read and write, თუ ან read and execute. მოდი ვნახოთ მეხუთე ვერსია. ხო, read and execute ექნება. ესე იგი groups, read and execute და იგივე ექნება others, read and execute. დავარტყათ და ნახოთ. კი ბატონო, აი როგორც გითხარით, ჩვეულებრივი რეგულარული ფაილია. users აქვს ყველა უფლება, groups აქვს read and execute და others ასევე აქვს read and execute. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ამ ვიდეოში ვისაუბრეთ უფლებამოსილებებზე, რომლებიც შეიძლება არსებობდეს, ამა თუ იმ ფაილთან ან დირექტორიასთან დაკავშირებით. როგორ ნაწილდება ეს უფლებამოსილებები, როგორ შეიძლება
როგორ არის გამოსახულებული ეს უფლება მოსილებების სუბიექტების მიხედვით, ნახეთ რომ ბრძანების LS გამოტოვება ტირე L ოფშენიელი რო ვთქვა პასუხების დროს გამოდის 10 სიმბოლოიანი 10 ადგილიანი რაღაცა კოდივით, რომელშიც მოცემულია რა ტიპის ფაილია პირველი სიმბოლო და მეორე სამ ჯგუფად დაყოფილი სამ-სამი სიმბოლო არის, რომლებიც გვიჩვენებს users რა უფლება მოსილებები აქვს, users რა უფლება მოსილებები აქვს მიმდინარე users, რომლის account-შიაც ჩვენ ვართ, რა უფლება მოსილება აქვს groups, მის primary groups, პირველ groups და ასევე რა უფლება მოსილებები აქვს სხვებს. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო სასარგებლო იყო თქვენთვის, გთხოვთ მოიწონოთ და საერთოდაც გამოიწერეთ ჩემი არხი. მე გიგემშვიდობებით მომავალ ვიდეოში შეხვდებით რამდენ გემშვიდობებით ჩემი ფიზოც.